Olimpismis colepsi ase, cuia sascolo proiect romlis dascuniti gondisdiebat Sakartvelos Eronul Olimpiur Komitetshi gaimarta. Inițiativa Sakartvelos Eronuli Olimpiuri Komitetis finansuri mkhardaçarita da sportis, fitnessisa da fizikuri ganatlebis Eronuli asociatsiis organizebit ganxortsielda. Sascolo proiektis partnioria ganatlebisa da mecnierebis saministro. Gondisdiebadze 11 regionidan finalur etapze gasuli pirveli, meore da mesame adgilis mplobeli mosavle და მათი კოორდინატორები დაჯილდოვდნენ. Გამარჯვებულ რეგიონს თბილისკი გარდამავალი თასი გადაეცა. Პროექტის იდეის ავტორთა განმარტებით აღნიშნული ინიციატივის ძირითადი მიზანი მოსწავლეებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება და ოლიმპიზმის პოპულარიზაცია. Zarem șorovanero, nu am fost în Tamașepi, ეს ღონისძიებას ფაქტობრივად am miezuna, am tarifs, am miezuna, am miezuna, am miezuna, am Ora în coordonator, mi-am gândit să leagă, dar când s-a cutrul de bine miunușo, fitnessis, fizicuri azdis, asociațiis, chemzoane lobas, șoim ce ideba, cam tu le-a de vicaudis, dar ați ideba, mi-ați i-a făcut ceai tu sam, o zdravăși. Proiectul Gaishala, sam mi-martul evitese, ca la HTV-s concursi, sportul evit, șemeț novitii victorinata, proiectul evit concursi. La ce e ba? Zogat mizan, se si o formaluri, dar formaluri, canatlevis, dagegmit, scolepsi, arsebul în domareobis, gahalisebat, ahalisebat. Primul etap e orodesat, esacti obebi, masaulebis, tahmarebit, scolisipceși, gaishala, și îndeg meore etap ze regiune bis mihedvit, cu camul din camarjebulebi, primul meore mesame adgize gasuli masaulebi, sartu jamși. 11 regiuni danes, iko samas ormuzat mostavlemde da shemdeg uke finalur etapze uke pirvel meore mesami adgilebze gadanatsilden 26 mostavle. Akhali sasavlo tsilidan chven uke sashvaleba gvekneba 2100-ve skolas miutset sashvaleba da am proyektshi iqos titouli skola da titouli mostavle chartuli. Madloba minda gadaukhado qolas da gansakutsrebit proyektis shemkhmnelebs, radgan zalyan didi motivatsia es akhali taobishtvis da mgvadzeven uplebas da sashvaleba. Lebașo, ce nu sunt gama valina, trăs microfon, mozaic, gama trebuie să-i salien cartie. Levan Kogvashvili's filmma meotkhe Brightoni New York-ში Tribeca-s საერთაშორისო კინოფესტივალზე 3 ჯილდო მოიპოვა. Აღნიშნული ინფორმაციას კინოფესტივალის ოფიციალური ვებგვერდი აქვეყნებს. Როგორც ცნობილია, კინოსურათმა საუკეთესო ფილმის, საუკეთესო მსახიობისა და საუკეთესო სცენარის ნომინაციებში გაიმარჯვა. Აღსანიშნავია, რომ მეოთხე Brightoni ემიგრაციაში წასული ქართველი მოჭიდავის ისტორიას გვიყვება. Ფილმში მთავარ როლს ოლიმპიური თამაშების ორგზის ჩემპიონი ლევან თედიაშვილი ასრულებს. Კინოსურათი 4 ქვეყნის თანამშრომლობის შედეგია. Tribeca დამოუკიდებელი ფილმების ყოველწლიური საერთაშორისო კინოფესტივალია, რომელიც ნიუ-იორკში ტარდება. Parizis ღვთისმშობლის ტაძრის გამაგრებითი სამუშაოები ფაქტობრივად დასრულებულია. 2021 წლის მეორე ნახევრიდან კი იწყება აღდგენითი სამუშაოები, რაც 2024 წლის აპრილისთვის შესრულებული უნდა იყოს. ტაძარი პარიზის საფხულის ოლიმპიური თამაშების პარალელურად უნდა გაიხსნას. კათოლიკური ეკლესიის პარიზის ეპარქიის წარმომადგენლების განმარტებით, ნოტრ-დამის რესტავრაციის დასასრულებლად კიდევ 6 მილიონი ევროა საჭირო. Აღნიშნულ ინფორმაციას სააგენტო France Presse არცელებს. Როგორც ცნობილია, მე-13 საუკუნით დათარიღებული ეს გოთიკური სტილის შედევრი 2019 წლის 15 აპრილს გაჩენილი ძლიერი ხანძრის შედეგად თითქმის განადგურდა. Სრულიად ჩამოიშალა ტაძრის სახურავი და ეგრეთ წოდებული შპილი. Როგორც ცნობილია, პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის განადგურებიდან დღემდე კერძო სექტორის წარმომადგენლებმა მისი აღდგენისთვის დაახლოებით 800 მილიონი ევრო გაიღეს. Როგორც პარიზის მთავარეპისკოპოსმა მიშელ ოპეტი აღნიშნა, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი 21 საუკუნეში ისე უნდა განახლდეს, რომ არ დაკარგოს თავისი თვითმყოფადობა, ასევე დაცულ იქნას ქრისტიანული ტრადიციები. Როგორც ცნობილია, ის თანხა, რომელიც ტაძრის აღდგენის დასრულებას სჭირდება, ძირითადად გარე გახმოვანების სისტემის დამონტაჟებასა და ავეჯის შეძენას უნდა მოხმარდეს. Რამდენიმე მხატვარმა უკვე გამოთქვა მზადყოფნა, რომ ტაძარი უსასყიდლოდ მოხატოს. Აღსანიშნავია, რომ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი საფრანგეთის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ღირსშესანიშნაობა თვლება. Მის დასათვალიერებლად და მოსალოცად ქვეყნის დედაქალაქში წლის განმავლობაში დაახლოებით 6 მილიონი ტურისტი ჩადიოდა.